გამარჯობათ მეგობრებო, დღეს უნდა გავაგემოვნოთ კევები. კევა, ანუ სხვა კევა რაღაც ახალი აღმოჩენილია და მე უნდა დავაგემოვნო ფუტკარის. ზიზი ქვია ამ კევას. მოგახსენებთ. ვა! ეს შიგნიდან რამხელაა შეხედე. ეს რა ბიჭო? გავხსნათ და დავაგემოვნოთ. ნაკლეიკაა. ხო, ეგ ნაკლეიკა. მოიცადეთ მეგობრებო. უი! დედუ დაპაუზებული მქონია. მეგობრებო, ნაკლეიკები დავმალეთ. ნაკლეიკები დავმალეთ და ეს ერთი ნაკლეიკა უნდა დავმალო. ის ვერ განახეთ თუ მქონია დაპაუზებული რა. აი ეს ორი, იქ ორი დავმალეთ, ახლა აქ ორი. სამ ტრაგედიაში. აი ზუსტად ამ ადგილას. ნამნაირი ადგილია რა მეგობრებო. დავალ დავმალოთ ამას. ვინც ნახავს, კომენტარებში დაწეროს. ყველა მოვძებნოთ ადგილი. კარგი. აი აქ. ამის წინ აქ ადგილას დავმალავ მე ამის ნაკლეიკას. აქ მექნება. შევდე და ჩაბა შენ აგ. ამის გვერდზე აი აქ დავმალავთ ნაკლეიკას. ვისაც გინდათ ნახეთ. აბა ნახვამდის და და ეხლა რა უთხრა მეგობრებს? ვინც ნახავს ნაკლეიკას 10000 ლარს მოცემ და იმენა სტოპ ტრედიაში რამდენჯერ მოვა, იცი? დაწერეთ კომენტარებში ვინ ნახავ. აბა ნახვამდის. და როდესაც ანუ როდესაც გამოვალ თუ ჩემს თეატრიდან დაგიერთეთ. კომენტარებში ვიდეო ჩაწეროს. ანუ ვინც რომ იპოვა. ვინც იპოვეთ კომენტარებში ვიდეო ან დაწეროს რომ სურათი ჩააგდოს და დაწეროს რომ ვიპოვე. და.